ჩაწოდება და აქ არავინ არ არის ხოლმე ქართველი ფეხბურთელი, ვინც იბრძოლებს. ეს არის დაახლოების ბრალი, მეტი არაფერი. ახალგაზრდა ფეხბურთელმა, რომელმაც მიიღო ბურთი კარგ პოზიციაში, უბრალოდ ვერ შეძლო წინსასვლა. ძალა არ ეყო მას იმისათვის, რომ წასულიყო უკან. ცდილობდა ჯერ ბურთის დაბრუნება, შემდეგ რაღაცა მცდელობის მისი გავსი იყო შეტევისა, არ გამოვიდა. ადგილზე ინდივიდუალ კარგი თამაში, კარგია დარცვა და 1-0 მოვიგეთ ეს თამაში მაინც. 94 წუთზე სასწაული მოხდა და მაინც შეძლეთ გოლის გატანა. მიუხედავად ყველაფრისა ეს იყო რაღაცა პატარა სასწაული, ერთი ნორმალურად ბოლოს გათამაშებული კომბინაცია და გავიდა გოლი. ოჩახ ბიჭებს, ოჩახ. ახლა სასწაული რა მოხდა? სადის მიერ კომპენსირებულ ბოლო წუთზე. ნახავთ ეხა ჩვენ ამერიკოს ფუძებრივია, ეს საკმაოდ ემოციური მომენტი არის. აქ აისური გაიყადა იმ ფეხბურთელმა, უცნობი გაიტანა და ფეხბურთელს მიიღო საგანგებო. ის იყო მერვე ნომერმა გაიტანა გოლი, მერვე ნომერი კი პაპინაშვილი გაიტანა. მეორებით ეს ეპიზოდი მართლაც სასწაული ეპიზოდი შექმნეს. ყურადღება ვიღაც საჯი მიიწევს ინგლისის ნაკრების კარში ბურთი და კარგი პასი გამოუდა დაცინელი, ძალიან კარგი გადაცემა. გადადარიგოს კამდეც გაამხილა ვიღაც. ეს ახლა ავარია ეს მომენტი იყო რა ჩვენ გამდეჯერები გიორგი გოროზია ნამბერ 8 არა, მნიშვნელობა ეს ეს ეს